იმ წერებიან კაცს მისამდე თავი დაუხაროთ. ბარბაცი თრომა მოდიოდა გემოდან. რუსთველის ძეგლის ადგილზე ის იდგა მაშინ და გემილით დაგსქეროდა ზემოდან. აი ეს მაგაცები ჩემოეხოვოდით და სულას არაფერი მიცმოს. აი ეს მაგაცები გაგვერეოდა რა გასწავლით. ერთხელ შორიდან ზარის თმა შემოგესმა. გითხრა ეს არის სოციონი. მე ვერასწორია. იცი გავიამხალაკე და გავიამხალაკე. როგორ ასწავლოთ კითხა. სად იყო სად არა სოროდან გამოძვრე ერთი ჩვენ კლასელი კითხა. ისე რა ვსწავლოთ ბატონო ეს ლექსებში ვისერენ ორებს. ხუთიან საფეზე ხედა ოფიცია ვერ უძლებს მამების სტორებს. ცოტა იოლი ლექსები წერეო ჩაასვა გალასთან საფე. აი ზამი მოჭუტა ხოლმე გაბა ის თვითონ აქ მე ისე კაცფაროს ფას. რომელი ჯობია მე რო შაში არ ჩავარდეთო. შენი დაბავშვობა თუ თქვენი დაბავშვობა. ჩვენი ქუჩიშვილი იყო გიორგი ქუჩიშვილის ლექსებით დაგვაპორციალებდა ოლიმპზე ერთი მზე თავს და ჩარჩახებდა ქუჩიდან შემოხშიდა ორებს ლექსთან ერთად მიწია ღმერთებს არ აქვს შენდობა კაცი მიწაზე ხარც რენდობა თორემ ახლა ხშირად ჯობა გალაქტიონი მეტია ისინი ხორცმინდა თვითონ ზეგლინი ხორცმინდა ნათელ მირომატი აკვანშივე იცნო სულიც მინდა და დაარქვა გალაქტიონი ავადვი პარიცხელი მოდებოდი ახლა მიგონებს ალბათ ზოზია გალაქტიონში არის დემონი და ჩემში იყო მე მიგონია გალაქტიონი თუ დემონია და მე თანხმებ ალბათ ზოზია მაშინ დემონის ანგელოზია ან ანგელოზში არის დემონი მე უფრო მჯერა გალაქტიონი